ეს ფოტო მე გადავიღე ბავშვებო სკოლაში, როდესაც პატარა გიოს გაეხსნა თასმა, მოვიდა ნიკოლოზე, ეს უფროს კლასელია შედარებით, და დაიწყო მისი თასმების შეკრა და მე მოვასწარი, ესე იგი, რომ ეს ფოტო გადამეღო, იმიტომ რომ ამაში ახლა მე რა აზრი დავინახე, რომ ამ წუთისოფეში არსებობს წარმატების რამდენიმენაირი გაგება. აი, ჩვენ რო ერთმანეთს წარმატებას ვსურვებთ ხოლმე, რომ აი წარმატებული ადამიანი იყავი, წარმატებებს გისურვებ. მე ხა რა დავინახე? ზოგი ფიქრობს, რომ წარმატება ის არის, რომ შენ რო გახარ და სხვები რო გემსახურებია. ეს ერთი გაგება. თუმცა ამ შემთხვევაში გიომ კი არაფერი არ დააშავა. მას უბრალოდ დახმარება ჭირდება. მაგრამ ხა ზოგი ხო შეიძლება როგორც ბატონი დგას და ხარობს იმით, რომ სხვები ემსახურებია და ზოგი ფიქრობს, რომ აი წარმატებული ადამიანი ეგ არის, ნახე რამდენი მსახური ყავს. მეორე და მე ვფიქრობ, თავარი გაგება რა არის, რომ ამ შემთხვევაში ნიკოლოზი განასახიერებს, აი ვინც უკრავს თასმებს, ეს განასახიერებს სწორედ წარმატებულ ადამიანს. და რატომ? წარმატებული არის ის ადამიანი, ვისაც შეუძლია, რომ ცხოვრებაში ვიღაცა სარგებელი მოუტანოს, ვისაც შეუძლია, რომ სხვა ცხოვრება გაუადვილოს. ადამიანის ადამიანობაც სწორედ მაგითი შედგება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ახლა ეს ლამაზი პუფები, რომელზეც თქვენ შეხედართ, რომ ავიღოთ და დავდოთ ცალკე ისე გამოსაჩენ ადგილას, და რომელზეც არავინ არ დაждდება მთელი ცხოვრება. ისე გაფუჭდება, ისე დაობდება და გადასაგდები გახდება, რომ ზედ არავინ არ დაждდეს. ეს პუფი როგორც ასეთი შედგა, თავის საქმე გააკეთა თუ ვერ გააკეთა? ვე როგორ ფიქრობ? ვერ გააკეთა. ესე იგი, ვერც მაგი და გააკეთებს თავის საქმეს, თუ ვიღაცამ არ გამოიყენა, ვიღაცას არ გამოადგა. ვერც ნებისმიერ ამე, აი კალამი რო კალამია, სულ რა არის ერთი ბეწვა. ისიც მაშინ გამოდგება, მაშინ იქნება როგორც კალამი, შემდგარი კალამი მაშინ იდგება, როცა ვიღაცას გამოადგება რაღაცაში. თუ იმით არავინ არაფერს დაწეს, რა აზრი აქვს იმის არსებობას? ადამიანის ადამიანობა სწორედ ეგ არის, რომ ის რო ვიღაცას რაღაცაში გამოადგება, ესე იგი შედგა ის როგორც ადამიანი. და თუ არ გამოადგება, მაშინ რა აზრი აქვს იმის არსებობას? და აი ამ შემთხვევაში წარმატება სწორედ ეგ არის, რომ ნიკოლოზე როგორც ადამიანი გამოადგა სხვას და სხვა ცხოვრება გაუადვილა. ეგ არის მთავარი. ეს ძალიან მცირე რაღაცა იმ მრავალიდან, რაც შეიძლება ერთმა ადამიანმა მეორეს გაუკეთოს იმისათვის, რომ რაღაცა შვება ჰქონდეს ცხოვრებაში.